გამარჯობათ, მე ვარ Strike Daddy-ს ადმინისტრატორი ვასიკო. ესეთი თხოვნა იყო ჩვენ საიტზე. ითხოვდა ტიტო ჩხიკვაძე, რომ ადმინო საღოლ, მაგრამ ამის გაკეთება მასწავლე, ანუ ლოგოს გაკეთება მასწავლეო. და მე ვუსრულებ მას თხოვნას. შედით. უნდა გავხსნათ ლოგოს მეიკერი, შემდეგ უნდა ამოვირჩიოთ სურათი. ჩემთვის სულ ერთია, რას ამოვირჩევ, მაგალითად იყოს ეს. შემდეგ adjust image in, F, change and convert to colors. შემდეგ tag და weight file. OK და ტენდენცია weight. Weight-ის დამატება არ უნდა და შემდეგ როდესაც ამას ჩაწერთ, აი ესეთი უნდა დაწეროთ ზუსტად. და შემდეგ სად მინდა რომ შევინახოთ ის. აი და მე რაბოჩი სტოლზე შევინახავ, ანუ დესქტოპზე და ახლა გასწავლით როგორ უნდა ჩავაგდოთ ის ქაუნტერში. შედით X-Strike-ის მთავარ პაპკაში, შემდეგ შედით X-Strike და აქ ჩააგდეთ. ეს ლოგო აუცილებლად დაყენდება. თუ რამე კითხვა გაგიჟდეთ, შემობრძანდით საიტზე და დაწერეთ.